Կავկասիის უნივერსიტეტი უკვე 6 წელიწადზე მეტი ახორციელებს ქართული კულტურის ძეგლების კვლევას თურქეთში, კონკრეტულად ისტორიულ ტაუკლარჩეთში. ყველას მოეხსენება, რომ ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი პროვინციები ისტორიულ საქართველოსთვის, მხარეები, სადაც ძალიან ბევრი ქართული კულტურისათვის მნიშვნელოვანი მოვლენა მოხდა, ისტორიულიც, კულტურულიც, მათ შორის რელიგიური თვალსაზრისით იცით, რომ ქართული ქრისტიანობის უნიშნულოვანესი კერები, როგორც არის თქვათ ხანცთა, შატმერდი, ოშკი, იშხარი და ასე შემდეგ, სწორედ ამ ტერიტორიაზე იყო. ასევე უფრო ძველ ქრისტიანობამდელ კულტურაზე თუ ვისაუბრებთ, აქ იყო დიაოხის ქვეყანა, კოლხეთის ნაწილიც, ასე რომ მისი კვლევა უკიდურესად უაღრესად მნიშვნელოვანი იყო, უკვე საუკუნენახევარია მიმდინარეობს, ჯერ კიდევ რუსეთის იმპერიის ფარგლებში კვლევა ამ ტერიტორიების და ის ჩვენც ვაგრძელებთ შოთა რუსთაველის სამეცნიერო ფონდის დაფინანსებით ამ მიმართულებით მუშაობას. კავკასიის უნივერსიტეტმა 2018 წელს გამოცხადებულ კონკურსში გაიმარჯვა. კონკრეტულად ეს იყო პროექტი, რომელიც ეხებოდა საზღვარგარეთ არსებული ქართული მატერიალური და სულიერი კულტურის ძეგლების კვლევას და ერთ-ერთი მიმართულება აქ იყო სწორედ სპერისა და ბაიბურთის პროვინციების კვლევა. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? თუ აი ამ საუკუნე ნახევრის განმავლობაში დაწყებული ნიკომარიდან და ექვთიმე თაყაიშვილიდან უამრავი მკვლევარი იკვლევდა, მათ შორის სხვათა შორის ევროპელი და ამერიკელი მკვლევარების ტაუგაჭეთის ტერიტორიას, კონკრეტულად სპერსა და ბაიბურთს პრაქტიკულად არანაირი საკვლევი ექსპედიციები არ მიეძღვნა, როგორღაც ეს დარჩა ყურადღების მიღმა და აქედან გამომდინარე ეს ჩვენთვის გახდა პრიორიტეტული. განხორციელდა სამი ექსპედიცია, რომელიც დაახლოებით 40 დღე გაგრძელდა ჯამურად და ამ ექსპედიციების დროს გამოვლინდა 100-ზე მეტი უცნობი კულტურის ძეგლი. ნაწილი მათ დიდი ნაწილი რა თქმა უნდა ქართულია, ნაწილი არის სომხური, თქვენიცით რომ აქ იკვეთება ქართული და სომხური ტერიტორიები კულტურულადაც და ისტორიულადაც, ასევე ბერძნული და ასევე თურქული კულტურის ძეგლების. ყველაზე განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ჩემი აზრით იყო ქართლის ცხოვრებაში დაფიქსირებული ვაშლოვანისა და ნორა ქალაქის იდენტიფიკაცია, რომელიც აქამდე მხოლოდ ვარაუდის დონეზე ვიცოდით სად იყო. ამის შესახებ პუბლიკაციას გაკეთეთ და ჩვენ ასევე გავაკეთეთ ანგარიშების პუბლიკაციები, რომლებიც ორ წიგნად გამოიცა, სადაც 100-ზე მეტი ახალი კულტურის ძეგლი არის დაფიქსირებული და ჩვენ თვლით, რომ სამეცნიერო მიმოქცევაში ამ მასალის შემოტანა არის მნიშვნელოვანი არა მარტო ქართული, არამედ ზოგად ქრისტიანული და ზოგად კულტურულ კონტექსტში. მე ვფიქრობ, რომ კავკასიის უნივერსიტეტი კვლავაც გააგრძელებს სამ მიმართულებით მუშაობას.